და ფინანსებს და განახორციელოს რაიმე მნიშვნელოვანი პროექტი. დაქტიურობი ხარ არამატო დღეს. შეფერ შემოუჭე ხუკი და წყალი. გიორგი მუგარეთმა წაიყოლოს. გიორგი მიდავა, ზიგილია და საყურის წყალი არა. 50-ია თუმა დაამატეთ, მოიყვანეთ ბათუმში. აი საერთოდ რაღაც ჩემი ცხოვრება. ჩვენ ტერიტორიაზე შენდება გესი. ჩვენ ტერიტორიაზე გაიარა ჯეიხანმა. ჩვენ ტერიტორიაზე გადის მაღალი ძაბის ხაზები. არ ვარ შემობ თან ქვეყანაზე. სანიაღური არხები. ლაპის სამაგრის